წმინდა იესო ქრისტეს სიტყვა გაგახსენოთ. დღეს აქ უკვე ნათქვამი იყო. უფალმა თქვა თავის დროზე, რომ როცა ეკითხებოდნენ, რომელი არისო ყველაზე დიდი მცნება რჯულში, იესო ქრისტემ უთხრა, ყველაზე დიდი მცნება არის რჯულში, პირველი გიყვარდეს მთელი შენი არსებით ღმერთი და მეორე მისი მსგავსი არისო, გიყვარდეს შენი მოყვასი ისე როგორც საკუთარი თავი. და მოყვასი სიყვარულიდან ძვირფასებო და ღმერთის სიყვარულიდან იწყება იმდიადი მისი ის აღსრულება, რომელიც აღასრულა თვითონ უფალმა იესო ქრისტემ და რომელიც დააკისრა ეკლესიას. გიყვარდეს ღმერთი და გიყვარდეს მოყვასი. მთავარი განაცხადი, რაც უფალმა გააკეთა ჩემო ძვირფასებო, როდესაც მოვიდა ქვეყნიერებაზე, იესო ქრისტემ თქვა: მე მოვედი დაკარგულების მოსაძებნად. ამ ბოლო დროს ჩვენ ხშირად გვასხმნე ლაპარაკი ამ საკითხზე და მინდა კიდევ ერთხელ აი ამ ადგომის დღესასწაულზე შეგახსენოთ ეს სიტყვა და წავეკითხო იესო ქრისტეს იგავებიდან ორიოდე იგავი. და ვიცით, რომ უფალი იესო ქრისტე ძალიან უბრალოდ ელაპარაკებოდა ადამიანებს მათთვის გასაგებ ენაზე და უხსნიდა მათ, თუ რა უნდა ეკეთებინათ ყოველ მათგანს. და როდესაც უფალი იყო ქვეყანაზე, ვიცით, რომ პირველი მისი მტერი ხშირად ვიზახით ხოლმე, რომ ურზმუნო და მორზმუნე, მაგრამ იესო ქრისტეს მტერი არ ყოფილა ურზმუნო. ხშირად ჩვენ ვამბობთ, რომ რომაელმა ჯარისკაცებმა იგი ჯვარს აცვეს, მაგრამ რომაელი ჯარისკაცების ძალისხმევით არ მომხდარა იესო ქრისტეს გადაცემა ჯვარზე გასაკრავად. პირველი მისი მტრები ის რელიგიური ხალხი იყვნენ, რომლებიც ღმერთის სახელით გამოდიოდნენ და ღმერთის სახელით ჩადიოდნენ მრავალ ურჯულოებას. და როდესაც უფალი მოვიდა დაკარგულების მოსაძებნად და დროს ატარებდა ის სოდვილებთან, დროს ატარებდა ის მებაჟეებთან და იმ ადამიანთა წრეში, რომელი ადამიანებსაც ჭირდებოდა უფალი, ყოველთვის ფარისევლები და მწიგნობრები მისი მოსამართლენი იყვნენ, განსჯიდნენ. და უფალი მათ ელაპარაკებოდა სხვადასხვა იგავით და მინდა რამოდენიმე იგავი წავიკითხო. და აი ამ სულისკვეთებით ძვირფასებო, ჩვენ გავიდეთ დღეს აქედან და ვიცხოვროთ ჩვენს განვლილი ცხოვრება, გავატაროთ აი ამ სულისკვეთებით. რადგან ჩემო ძვირფასებო, მე ასე მჯერა, რომ პოლიტიკოსებმა თავისი საქმე უნდა აკეთონ, ხელისუფლებამ თავისი საქმე უნდა აკეთოს. ჩვენს მათთან ერთად, რა თქმა უნდა, უნდა ვიღწოდეთ ჩვენი ქვეყნის კეთილდღეობისთვის, მაგრამ ეკლესიას არ უნდა დაავიწყდეს თავისი უპირველესი მისია, რომელიც დააკისრა მას უფალმა. ეს არის დაკარგულების მოძიება. ეს არის სახარების ქადაგება, რომელიც სახარება ძვირფასებო არის ყოველი ადამიანისთვის იმედი ნუგეში, რომელიც სახარება საერთიანებს ყველა ადამიანს ერთ სულში, ერთ გაგებაში, ერთ აზროვნებაში, რომელიც სახარება ძვირფასებო ადამიანებს აძლევს სულიერ განახლებას და აძლევს მართლაც ღვთისრწმენას. და ამ სახარების საქადაგებლად მოვიდა იესო ქრისტე ქვეყნიერებაზე, იქადაგა, ჯვარს ეცვა, მოკლეს, მაგრამ მესამე დღეს აღსდგა მკვდრეთით და მოგვევლინა ჩვენ ისევ და ვითხრა მან, რომ ის კვლავ დაბრუნდება. მაგრამ სანამ იესო ქრისტე დაბრუნდება, ჩემო ძვირფასებო, ქრისტიანულმა ეკლესიამ თავისი საქმე უნდა აკეთოს ამ ქვეყანაზე და ეს საქმე არის სახარების ქადაგება. წმინდა მოციქულები, პავლე მოციქულიც, იოანეს და ყველა მოციქული, როდესაც ქადაგებდნენ, ისინი ამბობდნენ, რომ ისინი ქადაგებდნენ სახარებას. და მე მინდა ძვირფასებო, იესო ქრისტე რა იგავებით შეაგონებდა მათ, ძალიან უბრალო ენით წავიკითხო ეს იგავები და ცოტაოდენი ვიფიქროთ ამ საკითხზე. როდესაც უახლოვდებოდნენ მებაჟეები და ცოდვილები და უსმენდნენ მას, ეს არის ლუკას 15 თავი, წერია, რომ აბუზღუდნენ ფარისეველნი და მწიგნობარნი, ამბობდნენ: ცოდვილებს ღებულობს და მათთან ჭამსო. მან კი იგავი უთხრა მათ: რომელიმე ჩვენგანს 100 ცხვარი რომ ჰყავდეს და ერთი დაეკარგოს, განაარმიატოვეს 99-ს უდაბნოში და არ წავა დაკარგულის საძებრად? ვიდრე არ იპოვის? იპოვის და სიხარულით შეისვავს ხარზე. ში რომ დაბრუნდება და აუძახებს მეგობრებსა და მეზობლებს და ეტყვის: ჩემთან ერთად გაიხარეთ, ვიპოვე ჩემი ცხვარი დაკარგული რომ იყო. თქვენ გეუნებით, უფრო მეტი სიხარული იქნება ზეცაში ერთი ცოდვილის გამო, რომელმაც მოინანია, ვიდრე იმ 99 მართლის გამო, რომელთაც არ ჭირდებოდათ მონანიება. ანუ ამიგავში უფალმა ძალიან კაფიოდ დაანახო მათ, იმ ფარისევებს, იმ წიგნობრებს, თურისთვის იყო მოსული და ეუბნება მათ: რომელიმე თქვენთაგანს რომ ჰყავდეს 100 ცხვარი, ერთი დაკარგოს, განა 99-ს არ დატოვებსო და იმ ერთის მოსაძებნად არ წავა? და როდესაც მოძებნის, სიხარულით შეისვავს ხარზე, მოიყვანს, მეგობრებს დაპატიჟებს და ერთად გაიხარებენ.
და იესო ქრისტე მუთხრა: თუ ერთი დაკარგული ცხვრის გამო თქვენ შეგიძლიათ ამდენი იხაროთ, მეგობრებსაც დაუძახოთ, გაიხაროთ ერთად, რომ ის დაკარგული მოიძიეთ, მით უმეტესო ზეცაში. სხვაგან წერია კიდევ: ანგელოზები ხარობენ, როდესაც ერთი ცოდვილი ადამიანი ინანიებს. მეორე იგავი იყო: ანდა დედაკაც, რომელსაც 10 დრაქმა აქვს, ერთი დრაქმა რომ დაეკარგოს, განაარაანთებს ლამპარს, სახს არ გამოგვის და გულმოდგინა და არ დაუწყებს ზებნას, ვიდრე არ იპოვის? და როცა იპოვის, დაუძახებს დობილებსა და მეზობლებს და ეტყვის: ჩემთან ერთად იხარეთ, რადგან ვიპოვე დაკარგული დრაქმაო. ამას გეუბნებით, ასევე ხარობენ ღმერთის ანგელოზები ერთი მომნანიე ცოდვილის გამო. აქაც არის ზურფასო მეორე იგავში ელაპარაკება უფალი, რომ დედაკაც, რომელსაც 10 დრაქმა ჰქონდა, ეს მონეტა იყო, და რომელმაც ერთი დაკარგა, ამ დედაკაცმა რა ქნა? ადგა მთელი სახლი, გამოგავა მის ზებნაში, აანთო ლამპარი, და როდესაც იპოვა, თავის დობილებს დაუძახა და მათ ერთად იმხიარულეს იმ ერთი დაკარგული დრაქმის გამო. და უფალმა თქვა: განა ანგელოზები უფრო მეც არ ხარობენ ერთი მომნანიე ცოდვილის გამო? ნახე ჩემო ზურფასებო, იესო ქრისტეს სიტყვა ზურფასებო ჩვენ გვასწავლის, რომ ერთი მომნანიე ცოდვილის გამო ზეცაში ანგელოზები ხარობენ. რამდენიჯერათ იესო ქრისტეს სიტყვა ზურფასებო? რომ იესო ქრისტემ რა თქვა, ის სარწმუნო არის, ჩვენი რწმენა. თუ ჩვენ არ აქვს ამ იესო ქრისტეს სიტყვის, ბიბლიის და წმინდა წერილის ზურფასებო, ჩვენ რწმენას ფასი არ აქვს მაშინ. თუ ჩვენთვის ბიბლია ავტორიტეტი არ არის და საბოლოო ავტორიტეტი, მაშინ ჩვენ რწმენას საერთოდ ფასი არ გააჩნია. იმიტომ რომ ჩვენთვის წმინდა წერილი ეს არის საბოლოო ავტორიტეტი და ყოველი სიტყვა უფრისა სარწმუნო არის ჩვენთვის და ის გვეუბნება, როდესაც ჩვენ ერთ ცოდვილ ადამიანს ვიპოვით, მოვატრიალებთ უფრისკენ, როდესაც ჩვენ მივალთ იმ დაკარგულ ადამიანთან, რომელიც შეიძლება მარტო უფლისთვის კი არა, საზოგადოებისთვისაც დაკარგულია და მოვატრიალებთ. ბიბლია ლაპარაკობს ზეცაში ანგელოზები ხარობენ იმ ერთი მომნანიე ცოდვილის გამო. მე ვიცი ეკლესიებს ზურფასებო, ეკლესიებში ისეთი ხალხი მინახია მე, რომლებიც იცით რა, შობლებსაც აღარ უნდოდათ ისეთები იყვნენ, გადაყრილები მივიწყებული საზოგადოებისგან, მაგრამ იყვნენ გულანთებული ქრისტიანი ადამიანები, რომლებმაც მიატოვეს თავისი კომფორტი, წავიდნენ, დაიწყეს ქადაგება სახარებისა, მოძებნეს ასეთი ადამიანები და ისინი დღეს საზოგადოებაში მათ სულ ყოფილი ადგილი უკავიათ, ყავთ ოჯახები, შვილები, ემსახურებიან უფალს. და მიზეზი ამისი იყო ის, რომ იყვნენ გულანთებული ადამიანები, რომლებმაც იმ ქალის მსგავსად, რომელმაც დაკარგა დრაქმა, გამოგავა მთელი სახლი. და ჩემთვის მე არის ბიბლიის კომენტატორები, სხვადასხვა კომენტარები ამ საკითხზე, მაგრამ მე ასე მჯერა და არ შევსდები, თუ კი ვიტყვი, რომ ამ შემთხვევაში ქალს გულისხმობს ზურფასებო აქ წმინდა წერილი ამ იგავში ეკლესიას, რომელი ეკლესიას ანთებს ლამპარს, რომელიც ღმერთის სიტყვა და ღმერთის სიტყვის სინათლეზე ეძებს დაკარგულ ადამიანებს. არ ქონიათ დიასახლისებს შემთხვევა, როცა რაღაც დაგიკარგიათ, მაგალითად დაკარგე ბეჭედი შენ? ასეთი მომენტები არსებობს. და შენ არის ისად დაკარგე ის სახში, გიწევს ამ დროს რა, ავეჯის გადაადგილება და რამდენჯერ ყოფილა, რომ გამოწია დივანი, იქნებ აქ ჩამივარდა და ხედავ იქ კარგა ხნის გამოსაგველი არის და მტვერი არის, იღებს ამ დროს სოცხს და როგორც ამიგავში წერია, მთელი სახლი გამოგავა, მთელი სახლი დაალაგა, სანამ იმ ერთ დაკარგულ დრაქმას იპოვიდა. ჩემო ზურფასებო, ამაში ზდებს აზრი, ვფიქრობ, რომ ჩვენ ისეთ რას მივეჩვიათ მე დღეოდენ, დღეს როცა ვაკვირდები რელიგიურ სამყაროს, მე მინდა თვითკრიტიკული ვიყო. ჩვენ თავზე ვილაპარაკო და არ მინდა სხვებზე ვილაპარაკო, ზურფასებო. ჩვენ რელიგიური პირები, მოღვაწეები, ხალხი, მოწმუნეები, ისეთ რას მივეჩვიათ? რამაზი დარბაზები, კომფორტი, ადამიანები მოდიან აქ, გვისმენენ, მაგრამ ჩემო ზურფასებო, ჩვენ აი ამ დაკარგულ ადამიანებს ვერ მივახცევთ ჩვენი კაბინეტებიდან, ვერ მივახცევთ ჩვენი დარბაზებიდან, ზურფასებო, ვერ მივახცევთ ჩვენი კომფორტის ზონიდან. საჭირო არის ხანდახან გავიხატოთ ეს სიწმინდის მანტია, რომელიც მოვირგეთ ხანდახან და მარტო ვტრიალებთ იმ წრეში, სადაც სახარება იქადაგება, სადაც მორწმუნეები არიან. ჩვენ უნდა გავიდეთ, ზურფასებო, ხანდახან შეიძლება ჩვენი სიბინძურეში, ჭუჭში მოგვიწიოს ყოფნა, რომ მივახციოთ იმ ადამიანებს და უქადაგოთ სახარება. იესო ქრისტეს ასამართლებენ, ცოდვილებთან ერთად ზიისო, ჭამსო, სვავსო. ასამართლებდნენ იესო ქრისტეს, იმიტომ რომ ის ცოდვილებთან ერთად იყო ყოველთვის. ჩემო ზურფასოს მეღოდადებო, ჩვენ გვჭირდება დღევანდელ დღეს მივახციოთ იმ ადამიანებს, როგორც წაღან აღნიშნეთ, ზურფასებო, ხელისუფლებამ თავის საქმე უნდა აკეთოს, პოლიტიკოსებმა თავის საქმე უნდა აკეთონ, ჩვენც მათთან ერთად უნდა ვიღვაწოთ, მაგრამ
არის საქმე, რომელიც ეკლესიის გასაკეთებელია და ჩვენ სხვას არავის არ უნდა შევხედოთ. ეკლესიის გარდა ვერ ვიამცოდვილ ადამიანებთან. იმიტომ რომ იმ წრეებშიც, თუნდაც ხელისუფლებაში, თუნდაც სხვადასხვა პოლიტიკურ პარტიებშიც, შეიძლება იქაც იყვნენ უფლისთვის დაკარგული ადამიანები, ვინც ეკლესიამ უნდა იპოვოს და მიუყვანოს უფალს. და ეკლესიამ ეს უნდა გააკეთოს სახარების გადაგებით. ცოცხალ ღმერთს დიდება ამისთვის. მე მახსოვს ამას წინათ აზერბაიჯანში ვიყავი, ყავს იქ ჩვენ პატარა თემი ეკლესიებია და როდესაც იქ ვიყოფებოდით, უცხოელი სტუმრებიც იყვნენ იქ ჩამოსული და გთხოვეს იქ ჩვენ აზერბაიჯანელმა ძმებმა, ერთი ოჯახი არისო, ძალიან ისეთი ავადმყოფი კაცი არის და იქნებ მოვინახულოთო, ჩვენ ის ადამიანი ვიპოვეთო, როგორღაც უქადაგეს მას და იცით, როცა მივედით იმ ადგილზე, პატარა დერეფანი იყო და ასევე პატარა ოთახი. ერთი საწოლი იდგა იმ ოთახში, კვამლი, გაზის გამათბობელი ჰქონდა, გაზის სუნი, ძალიან ისეთი აი ღარიბული მდგომარეობა და ამკაცრდესაც შევხედეთ ჩვენ, ასე ჰქონდა შარვალი აწეული და მუხლ ქვემოთ ჰქონდა მთელი ფეხი დამპარი. წლები ასე არისო, ასე იტანჯებაო ეს ადამიანიო. და იცით, როდესაც შევედით იმ ოთახში, როდესაც შეხედა ჩვენმა უცხოელმა ძმამ, თვალი მოარიდა იმდენად შესაძარი შესახედავი იყო და მაშინ ჯიბიდან ფული ამოიღო და მისა იმ ძმას, რომ წამლები უყიდეთ მედიკამენტებიო. და იცით რა, დიდი სიხარული იმ ადამიანის თვალში არ დამინახე იმ წუთში, მაგრამ ისეთ როდესაც წამოსვლას ვაპირებდით, გულში ვიგრძენი ზურფასობა, არის ხო რაღაცას უფალი შთაგაგონებს და შინაგანად გელაპარაკება. მორწმუნე ადამიანმა ვიცით ეს ხმა, უფლის ხმა, რომელიც შიგნით გელაპარაკება. და ისეთ მე ვიგრძენი, რომ ასე იმ სახლიდან არ უნდა გამოსულიყავი. მივედი მასთან, მოვიდრიკე მუხლი მის წინ და ვეუბნები, ძია ემირ, გინდა რომ შენი გულისთვის ვილოცო. მუსლიმანი იყო თვითონ ზურფასობა, მაგრამ მორწმუნეებთან დაახლოებული იყო ქრისტიანებთან. და როდესაც კითხე მას, ძია ემირ, გინდა შენი გულისთვის ვილოცო, შეიძლება ვილოცო შენი გულისთვის, შემომხედა და თქვა, კი, ძალიან მინდაო. და როდესაც ლოცულობდით, ვიგრძენი შიგნით რაც უნდა გამეკეთებინა, ხელი დავადე იმ ფეხზე, რომელიც ჰქონდა საერთოდ დამპალი ზურფასება. და როდესაც ვილოცე მისთვის, დავდექი და წამოვედი, მის თვალებში დავინახე ისეთ რა, სიხარული. სიხარული არა იმისი, ფული რომ ამოიღო იმ უცხოელმა, რომ მედიკამენტები ეყიდათ, ის არ გახარებია. მაგრამ როცა მასთან ერთად ვილოცე, როცა მის ფეხს, რომელიც წყულებით იყო სავსე, ხელი დავადე და ვილოცე მისთვის, დავდექი, მის თვალებში სხვა სიხარული იყო. და ის როდესაც ვიყურებდა, მის თვალებში დავინახე რაღაც განსაკუთრებული, რომელიც არ მავიწყდება მწუთებამდე. და როდესაც წამოვედი ზურფასობა, მაშინ ეს სველი სალფეტკები რო არის, ისინი ამოიღეს ბებმა, ხელები გაიწმინდეო. მაგრამ ისეთ ჩემს გულში იყო თვითონ ის სიხარული, რომ ის ადამიანი, თუნდაც მისთვის ბევრი არაფერი გავაკეთე, მაგრამ ის რომ არ გამოუხატეთ მის მიმართ ზიზღი, პირიქით სიყვარული გამოუხატეთ, პირიქით რომ მისთვის ვილოცეთ, იცით, მისთვის ეს დიდი სიხარული იყო. ჩემო ზურფასო ძმებო, ჩვენ გვინდა უფრო მეტი ვიტრიალოთ ხალხთან, უფრო მეტი ვიტრიალოთ ზურფასებო იმ ადამიანებთან, ვისაც უფალი ჭირდება. დღეს საზოგადოებაში ხშირად გვესმის ხოლმე ზურფასებო, გასამართლება ნარკომანების, გასამართლება მეძავების, გასამართლება ჰომოსექსუალების, გასამართლება ზურფასებო სხვადასხვა ადამიანების, მაგრამ მე მინდა გითხრათ, ქრისტეს ზულ და ცოდვა და არაცოდველი ადამიანები, ჩვენ იმ ცოდვილ ადამიანებთან უნდა ვიტრიალოთ, ჩვენ იმ ცოდვილ ადამიანებთან უნდა ქონდეს კავშირი, ჩვენ იმ ადამიანებთან, ვისაც უფლის დახმარება ჭირდება, სახარებით უნდა მივიდეთ ზურფასებო და არა მახვილით. სახარება, ეს ის სიტყვა ზურფასებო, ეკლესია რა თქმა უნდა ვერ შეეგუება და ჩვენ არ შეგვიძლია შავზე ვთქვათ თეთრიაო, ჩვენ შავზე უნდა ვთქვათ რომ შავია, ცოდვაზე უნდა ვთქვათ რომ ცოდვაა. მაგრამ ჩემო ზურფასებო, იესო ქრისტეს მსგავსად უნდა მოვიქცეთ იმ ადამიანებთან, რომ იმ ადამიანებმა მიგიღონ შენ როგორც საკუთარი, როგორც მათი ღვიძლი ადამიანი. იესო ქრისტე მათთან ტრიალებდა, იესო ქრისტე მათი ტკივილები იცოდა, იესო ქრისტე მათი მდგომარეობა იცოდა, ჩემო ზურფასებო. და ამიტომ იმ დედაკაცის მსგავსად, რომელმაც მთელი სახლი გამოგავა, ნაგავი გამოასუფთავა და შემდეგ იპოვა ის თავისი დრაქმა, შენ არის ის ადიპოვი იმ ზურფას დრაქმას, შენ არის ის ადარის ის დაფარული დღეს, ხშირ ჩვენ ვაბუდ, ვისთან მივიდეთ, საწავიდეთ, სახარება იქადა გეყვალგან, უფალი გაგიხსნის გზას, იქ მიხვალ ზუსტად, სადაც ის დაკარგული დაქმა არის უფლისათვის. შეიძლება იმ დროს ნაგვის ქეკვამას მოგიწიოს, შეიძლება რაღაც-რაღაცების კეთება მოგიწიოს ის, იქ, რაც შენთვის სასიამოვნო არ იქნება, მაგრამ შენ იპოვი იმ დაკარგულ დრაქმას და შენ გაიხარებ შენს მეგობრებთან ერთად და ზეცაში ანგელოზები გაიხარებენ. ამინ. ღმერთს დიდება და მადლობა. სხვანაირად შემოზრფასებო,
ვიძახოთ ერთმანეთს ულოცოთ, ქრისტე აღსდგა, ამას მნიშვნელობა არ აქვს. ქრისტე ისედაც აღსდგა. ქრისტე მკვდრეთით აღდგარი არის, მაგრამ ის ჩვენგან ელოდება სულიერ ნაყოფებს. ამიტომ შემოზრფასო ეკლესიაო, სახარების რწმენის ეკლესია, კომუნისტური პერიოდი და მოყოლებული, დიახზრფასებო, ჩვენ მართლაც დიდებული ისტორია გვაქვს. ეხლა ერთ წიგნს ვთარგმნი. ჩვენი ერთ-ერთი ეპისკოპოსი იყო რუსეთში, რომელმაც 18 წელი გაატარა ციხეში და 2 წელი არას გარდაიცვალა, რომელიც ჩვენი სულიერი მამაც იყო. კომუნისტური რეჟიმის დროს, ვთქვასებო, მან დიდი ტანჯები გაიარა და მის წიგნს ვთარგმნით ეხლა, რომ ქართულ ენაზე ახალგაზრდებისთვის თქვენთვის მისაწვდომი იყოს, რომ იკითხოთ, თუ რა გზა გაიარეს ჩვენმა წინაპრებმა ამ გზაზე, როცა ქრისტეს ემსახურებოდნენ. და სახარების რწმენის ეკლესია კომუნისტური რეჟიმის დროს ჩვენ ყოველთვის ქადაგებდით სახარებას, ვთქვასებო. ჩვენი წინათაობა გვასწავლიდა ამას, იქადაგეთ სახარება, ყველგან ილაპარაკეთ სახარება. და თუკი ჩვენი ეკლესიები მრავლდება, თუკი ეკლესიის წევრების რაოდენობა კი არ მცირდება, პირიქით მრავლდება ყოველდღიურად, რაც არ უნდა იძახონ, პროზელიტიზმი თუ სხვა რამ, მე არ მაინტერესებს, ჩვენ ერთი რამე ვიცით, ჩვენ უნდა ვიქადაგოთ სახარება. და როდესაც სახარებას ქადაგებს, ვთქვასებო, ადამიანი, ჩვენი მიზანი ის არ არის, ჩვენ გამრავლდეთ, ბევრი ვიყოთ, ჩვენი მიზანია საქართველოში გამრავლდეს ღმერთის მადიდებელი ადამიანები. არა ის ადამიანები, ვინც ღმერთის სახელს ამოფარებულის მინძურებს შეიდანენ, მაგრამ ადამიანები, ვინც წრფელი გულით შესთხოვენ უფალს, ვინც წრფელი გულით ემსახურებიან ღმერთს და წრფელი გულით წარსდგებიან უფლისწინაშე. ასეთ საზოგადოებაზე შენდება ძლიერი ოჯახები, ძლიერი საზოგადოება, ძლიერი ეკლესიები და ძლიერი სახელმწიფო. ღმერთს დიდება და მადლობა ამისთვის, ვთქვასებო. ამიტომ უფალმა გვაკურთხო შემოზრფასებო. აი ამ აღდგომის დღესასწაულზე მინდა გისურვოთ ეს, აი ამ სულისკვეთებით აღიჭურვოთ და იქადაგოთ სახარება. ყველგან, სადაც ხედავთ გაჭირვებულ ადამიანს, სადაც ხედავთ, რომ ავადმყოფი ადამიანია და უიმედო ადამიანი არის, რომელსაც ექიმებმაც ვეღარაფერი ვეღარ უშველეს, შენდი მასთან და ნუგეში სიტყვა მიუტანე. უქადაგე იესო ქრისტეზე, ილოცე მისთვის. და იცით რა ხდება ამ დროს? ადამიანები ყველაზე მინიმუმი რაც არის, სასიკვდილოს არეცელზე ინანიებენ და უფალთან მიდიან. მაგრამ იცით რა? ასეთ დროს სასწაულებიც ხდება, ასეთ დროს განკურნებებიც ხდება. არიან ადამიანები ეკლესიაში, ვინც ისეთ მდგომარეობაში იყო, ექიმს არაფერი არ შეეძლო, მაგრამ მასთან უბრალო მორწმუნე მივიდა, უქადაგა იესო ქრისტეს შესახებ და უთხრა, იესო ქრისტე მკურნალიც არის, ირწმუნა და მიიღო მან განკურნება. და იქ სადაც ექიმებს აღარაფერი შეეძლოთ, ეს ადამიანი ფეხზე წამოდგა და დღესაც ღმერთს ემსახურება. ცოცხალ ღმერთს დიდობა და მადლობა. ეს რეალურია, რის ვთქვასებო. არავინ არ დაგაჯეროთ, რომ ეს დღეს არ მუშაობს. სახარება ყოველთვის მუშაობდა და სახარება დღესაც მუშაობს. ამენ. უფალმა გაგვირთხო შემოზრფასებო. მე მინდა ეხლა ერთი ლოცვა აღვავლინოთ ჩვენი ზეციერი მამის წინაშე, ჩვენი ქვეყნისთვის, ჩვენი სახელმწიფოსთვის, ზურფასებო, ჩვენი ზურფასის სტუმრებისთვის, რომლებიც დღეს აქ არიან. ღმერთ შევავედროთ, ზურფასებო, ჩვენი ქვეყანა, იმიტომ რომ მე ვიცი, რომ ეკლესიის მრევლში ჩვენ შორის, ზურფასებო, ვიცი, რომ ზოგიერთები კიდევაც წავიდნენ დღეს, მაგრამ ბევრნი არიან, რომლებიც შეიძლება სხვადასხვა პოლიტიკური გემოვნების არიან. და ჩვენ ეკლესიაში არ ვდაობთ ამ საკითხებზე. ჩვენ ეკლესიაში ვიცით ყველამ, რომ პირველეს ყოვლისა ქრისტეს შვილები ვართ, ამ ქვეყნის შვილები ვართ და ერთმანეთის აზრს პატივი უნდა ვცეთ ყოველივეში. ამინ. ღმერთს დიდება და მადლობა. მაგრამ ერთი რამ მინდა გითხრათ ეკლესიაო. ჩვენ ეკლესიაში შიგნით დაყოფები არ გვექნება ამ საკითხზე. ჩვენ ვილოცებთ ჩვენი ქვეყნისთვის. ჩვენ ვილოცებთ ჩვენი პოლიტიკოსებისთვის. უფალმა მისცეს მათ სიბრძნე, გონიერება, ერთობა, სიყვარული. იმიტომ რომ ძალიან ხშირად, ზურფასებო, ქვეყნის ბედი, ძალიან ხშირად ქვეყნის ბედი არის ხოლმე დამოკიდებული ადამიანების ურთიერთობებზე. თუ როგორი ურთიერთობები პიროვნული, ადამიანური გააჩნიათ ერთმანეთთან, თუ პიროვნულ თვისებებს გადააბიჯეს და ქვეყნის ინტერესებისთვის მათ იბრძოლეს ერთობლივად, კურთხევა მოდის ქვეყანაზე. მაგრამ თუ ადამიანები პიროვნულ რაღაცებს ვერ გადააბიჯებენ, არაპატიებენ, მაშინ შეიძლება ისეთ რა ქვეყნის ბედის იყოს, ზურფასებო, განწირული. მაგრამ მე მჯერა, რომ ჩვენი უფალი ჩვენ შორის არის დღეს და ჩვენ ლოცულობთ, ზურფასებო, მარტო ეხლა არა, ალბათ ისეთო, ჩვენ თვალფანქსურად არ ლოცულობთ ეხლა, ჩვენ ყოველთვის ლოცულობთ, ყოველ პარასკევს ლოცვა გვაქვს აქ და ყოველ პარასკევს ლოცულობთ ჩვენ ჩვენი ქვეყნის ძლიერებისთვის და ჩვენი ქვეყნის ხელისუფლებისთვის და ყველა პოლიტიკური პარტიისთვის.
ამიტომ მოდი დღესაც ვერფასებო. ჩვენ შორის არიან კიდევ ერთხელ მინდა მადლობა მოახსენო ნაციონალურ მოძრაობიდან, ევროპული საქართველოსდან წარმომადგენლებს და ჩვენ მართლაც მთელი გულით აღვივნოთ როცა მათი გულისთვის და კიდევ იმ ადამიანებისთვის, იმ პოლიტიკური პარტიებისთვის და პოლიტიკოსებისთვის, რომლებიც ჩვენს ქვეყანაში არიან, რომ ერთობის სული მოვიდეს ჩვენს ქვეყანაზე. ამენ. მოდი წამოდგეთ ვერცხლად ვილოცოთ.